Ladies and gentlemen, it is my honor to introduce the United States Ambassador to Georgia, Robin Dunnigan. ამერიკის დამოუკიდებლობის დღეს შეერთებული შტატების საელჩომ ტრადიციული საზეიმო მიღებით აღნიშნა. ელჩი რობინ დანიგანი და თავდაცვის ატაშე პოლკოვნიკი ჯოზეფ ბილბო დაახლოებით 1 საათის განმავლობაში იღებდნენ გრძელ რიგში მყოფ სტუმრებს. ელჩმა დანიგანმა სიტყვით გამოსვლისას ბევრ საკითხზე გაამახვილა ყურადღება. არ დაიწყებია ქართველი ფეხბურთელების წარმატება. დიპლომატმა საქართველოს ნაკრებს ევროპის ჩემპიონატზე გასვლა და ისტორიული ასპარეზობა მიულოცა. All of Georgia and so many of us who love Georgia, so much joy and optimism. Gilot soft to Georgia's national soccer, or to you football team, for the historic showing in the European Championships. საქართველოს გზა ისევე როგორც ამერიკის გზა ადვილი არ ყოფილა. ამერიკელების მსგავსად ქართველებსაც მუდმივი ძალისხმევის გაღება უწევდათ დამოუკიდებლობის უზრუნველსაყოფად. ჩვენ დიდად ვაფასებთ იმ ქართველებს, ვინც 1968 წელს ქართული ენა და ეროვნული იდენტობა დაკარგვას გადაარჩინა. ჩვენ დიდად ვაფასებთ ათასობით ქართველს, ვინც 1989 წლის აპრილში უშიშრად შეიკრიბა და მშვიდობიანი დემონსტრაციით ხელიხელ ჩაკიდებულმა საბჭოთა ტანკებისა და იარაღის პირისპირ მდგომმა მოითხოვა დამოუკიდებლობა. ჩვენ დიდად ვაფასებთ ქართველ ხალხს და საქართველოს შეიარაღებულ ძალებს, რომლებიც 2008 წელს სიმამაცით იბრძოდნენ საქართველოს სუვერენიტეტის დასაცავად რუსეთის შემოჭრის წინააღმდეგ. დღეს მსოფლიოს მრავალ ადგილას ვხედავთ ადამიანებს, ვისაც დემოკრატია აშინებს. ვხედავთ მათ, ვინც ნერგავს შიშს პროგრესის შთაგონების ნაცვლად და მათ, ვინც მშვიდობიან თანაცხოვრებას ძალის გამოყენებას ამჯობინებს. მაგრამ მე მჯერა, რომ დემოკრატია გაიმარჯვებს და რომ, როგორც დემოკრატიებს, ჩვენ შეგვიძლია მივაღწიოთ წარმატებას და შევქმნათ უკეთესი ქვეყანა მომავალი თაობებისთვის. შეერთებულ შტატებს საქართველოსთვის მხოლოდ მშვიდობა, კეთილდღეობა და დამოუკიდებლობა სურს. საელჩოში რამდენიმე ასეულ სტუმართან ერთად იმყოფებოდნენ პრემიერი კობახიძე, რამდენიმე მინისტრი და ქართული ოცნების პარლამენტარების მცირე ნაწილი, ასევე ოპოზიციონერი პოლიტიკოსები. წინა წლისგან განსხვავებით ახლა საზეიმო მიღებაზე საქართველოს არცერთი ოფიციალური პირი სიტყვით არ გამოსულა. სტუმრებს მხოლოდ დიპლომატმა მიმართა. მიუხედავად იმისა, რომ მიღებაზე პრემიერი იმყოფებოდა, ამერიკას დამოუკიდებლობის დღეს სოციალურ ქსელ X-ზე მიულოცა. მის თითქმით, ამ დღის აღნიშვნით დასტურდება ერთგულება ამერიკას საქართველოს სტრატეგიული პარტნიორობის გაძლიერებისთვის. დამოუკიდებლობის დღეს ულოცავ ჩვენს ამერიკელ მეგობრებსა და პარტნიორებს. ამ დღის აღნიშვნით ვადასტურებთ ერთგულებას. გავაძლიეროთ ამერიკის შეერთებული შტატებისა და საქართველოს სტრატეგიული პარტნიორობა და ჩვენს ქვეყნებს შორის არსებული მეგობრული და თანამშრომლური კავშირები. წელს პირველად საელჩოში საზეიმო მიღებაზე არ იმყოფებოდა არც საქართველოს პრეზიდენტი, თუმცა სალომე ზურაბიშვილმა ამერიკის შეერთებულ შტატებს დამოუკიდებლობის დღე სოციალურ ქსელ X-ზე მიულოცა. ვულოცავ 4 ივლისს ჩვენს ამერიკელ მეგობრებსა და პარტნიორებს. საქართველო აფასებს სამართლიანობასა და ადამიანური ღირებულებების პატივისცემაზე დაფუძნებულ თქვენს მრავალწლიან მეგობრობას და მხარდაჭერას დემოკრატიის, თავისუფლებისა და მშვიდობისკენ მიმავალ ჩვენს გზაზე. გისურვებთ პირადობის მოწმობაში ამერიკის მოქალაქეობა დარჩეს ინსპირაციად თავისუფლების მოყვარე ერებისთვის მთელს მსოფლიოში. ხელისუფლების წარმომადგენლების მცირე ნაწილის ხილვამ საზოგადოებასა და მედიაში გააჩინა კითხვები იმის გათვალისწინებით, რომ რამდენიმე კვირის წინ შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტმა ქართული ოცნების მიერ რუსული კანონის მიღების პასუხად სავიზო შეზღუდვების პოლიტიკა გამოაცხადა. მათ მიმართ, ვინც ძირს უთხრის საქართველოში დემოკრატიას, საზეიმო მიღებაზე არ გამოჩენილა არც საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერი მამუკა მდინარაძე, არც პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილი, არც ქართული ოცნების გენერალური მდივანი კახა კალაძე და არც დეპუტატი ანრი ოხანაშვილი.